თაწმინდის რაიონში მცხოვრებ სოციალურად დაუცველ მოქალაქეებს რაიონის უფასო სასადილოებში უმასპინძლა მაჟორიტარმა დეპუტატმა არჩილ გეგენავამ. საქველმოქმედო აქცია ორ უფასო სასადილოში მოეწყო. ამის შემდეგ კი მარიამების დღესასწაული მთაწმინდელებს ანსამბლმა შვიდ კაცსა მიულოცა და სასადილოში კონცერტი გამართა. მთაწმინდის მაჟორიტარი დეპუტატის ხელშეწყობით რაიონში ორი უფასო სასადილო მუშაობს, სადაც ყოველ დღე 1400-მდე ბენეფიციარი სადილობს. მთაწმინდის მაჟორიტარი დეპუტატის არჩილ გეგენავას მიერ მთაწმინდის მოსახლეობასა და სრულად საქართველოს ულოცავს მარიამების დღევანდელ დღესასწაულს. ამასთან დაკავშირებით ჩვენს რაიონში არსებულ უფასო სასადილოებში, რომლებიც სარგებლობენ 1400-მდე სოციალურად დაუცველი ადამიანი, მათ გაუმასპინძლებთ გემრიელი სადილით, ტკბილეულითა და ხილით. მსგავსი სახის აქცია ბიუროს მხრიდან არაერთხელ განხორციელებულა და მომავალშიც იგეგმება. დიდი მადლობა ძველი თბილისის მაჟორიტარ დეპუტატ ბატონ აჩიკო გეგენავას, რომელმაც ესე გაგვილამაზა და ძალიან ხშირად კი თითქმის ყოველ დღე, ყოველ კვირა გვეხმარება, რომ ეს ლამაზი დღეები აჩუქოს ჩვენს ბენეფიციარებს.